გამარჯობათ, ამ ვიდეოში განახებთ თუ როგორ შეგიძლიათ აღადგინოთ ანტივირუსის მიერ წაშლილი ფაილები Windows 10-ზე და ასევე როგორ გაუკეთოთ დიაქტივაცია ანტივირუს დროებით, რომ შეძლოთ სხვადასხვა პროგრამის დაინსტალირება. Ისეთი პროგრამების, რომლის დაინსტალირების საშუალებასაც თვითონ ანტივირუსი არ გვაძლევს. მაგალითად, გასააქტიურებელი KGN-ი და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ვიყენებ CamSpikos, რომელიც ააქტიურებს Windows და Office. მე რა თქმა უნდა ჭირდება, იმიტომ რომ Windows-ს გააქტიურებული მაქვს და Office-იც, მაგრამ ამ შემთხვევაში განახებთ რა მოხდება პირდაპირ თუ გადმოვიტან ამას დესკტოპზე. Პირდაპირ მეუბნება რაღაცამ შეაჩერა და ეს იმის ბრალია, რომ ანტივირუსია ჩართული. დააძგავით ორჯერ I am icons, შემდეგ შევდივართ აქ manage settings და ვთიშავთ real time protections. ამის შემდეგ შევიძლია გადმოვიტანოთ ეს ეკრანზე და დავაინსტალიროთ კიდეს. მაგრამ შეიძლება მომენტში უკვე ჩაწეული ფაილი წაგუშალოს ანტივირუსმა, რა დროსაც განახებთ მაგალითად, ჩავთავ ისევ ანტივირუსს და რამოდენიმე წუთში დააფიქსირებს, რომ ეს დესკტოპზეა და წაშლის ამ პროგრამას. Ay როგორც ხედავთ, სკანისთვის ეს არ დამიჭირია და გაქრა დესკტოპიდან. და ახლა უკვე როგორ ავადგინოთ ეს ფაილი. შევდივართ ისევ იქ. მაგრამ ამ შემთხვევაში ვირჩევთ protection history. აი, გვეუბნება რაც დაბლოკა. ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ ეს არის CamSpiko, actions და ნების დართვა, allow. შევხედავთ თუ გავადგინა. შეიძლება რა გვდგენია, შემდეგ ჩამოდივარ დავლა და გარანტირებულია იგივენაირად. ამ შემთხვევაში ვიჩევ restore, რაც უკვე აღადგენს ამ ფაილს. და როგორც ხედავთ, ეს ფაილი აღდგა და ანტივირუსს აღარ წაშლის, იმიტომ რომ უკვე დავუშვით ამ კომპიუტერში ეს ფაილი. დღეისთვის სულ ეს იყო, მადლობთ ყურადღებისთვის.